აჰა, ეხლა გული მეპარება ლამის, მაგრამ უნდა მივასწრო, რომ ავიდე სახლში და დავლი. ანუ და ვიყიდო, ყოველთვის ვერ იყიდი, ხო? საცმელი წყალი უნდა იყოს აუცილებლად. არქში მეტუმეტეს ბავშვები ხშიათ არიან აქ. გასართობებია, კარუსელებია, რაღაც ატრაქციონებია და ხვდებიან ბავშვები ყოველთვის და წყალი ყოველთვის საჭიროა. იმ სამსახურების პრაქტიკა, ვისაც უნდა მოამარაგო წყალი. უნდა ვიყიდოთ, სხვა ახლა ქალაქში არ არის წყალი. აი მე პირადად წყალი არ დამჭირვებია. ხელმძღვანელობის თუ წყალი სახლშია, იქაც უნდა იყოს პარკში და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებს. ილების პრობლემა არასოდეს არა, თუ მოინდომეს ყველაფერი გაჭირდება. ყოველთვის არ არის საშუალება, თქვა შეხვიდე მაღაზიაში და უცებ ბავშვს წყალი მოუნდეს დაალევინო. როცა იცი რომ არის ქალაქში წყალი, მე ხოლმე დაალევინებ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თან სუფთა წყალი. ბევრ მაგას რო იყოს, ეგეც უკეთესი იქნება და მოსახერხებელიც. Для меня это не проблема, потому что здоровье ребёнка в первую очередь самое главное. Предпочитаю купить воду, потому что я не знаю, кто пил перед этим воду эту. Больной, здоровый человек. Для безопасности лучше всего купить воду.